ეთერში ახალი 6 სტუდიაში თინა ბეგიაშვილი მუშაობს. გამარჯობა. საქართველოში 5.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. სეისმური მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით, მიწისძვრის ეპიცენტრი შავი ზღვის სანაპირო ზოლიდან 46 კილომეტრში მდებარეობდა. მიწისქვეშა ბიძგებით 13 საათსა და 31 წუთზე 10 კილომეტრის სიღრმეზე დაფიქსირდა. ყევები თბილისშიც იგრძნობოდა. გრევის შესახებ ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. ისტორიული შეკრება ასე უწოდა ნაციონალური მოძრაობის ყრილობას ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ამნისტიის კანონპროექტი, დაკავებები და ახალი მთავრობის პოლიტიკური კურსი. ამ თემებზე ისაუბრა შეკრებაზე საქართველოს პრეზიდენტმა. მისი თქმით, არ შეიძლება ერთდროულად დაიჭირო ის ადამიანები, ვინც ახალი ევროპული ინსტიტუტების შექმნა და თან ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაზე იფიქრო. ქრისტიანულ ეკლესიაში მენტალიტეტში გადაიჭრა. როგორ შეაფასებთ პრეზიდენტის განცხადებას, როდესაც მან პოლიციელებს მოუწოდა, რომ არ დაემორჩილონ კონკრეტულ ბრძანებებს? არა, ესე არ იყო, მე მოდი დავაზუსტოთ, ეს არის ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი და როდესაც ის თქვა შეახსენებს მოქმედ პოლიციელებს მათ მოვალეობას ელემენტარულად არ დაემორჩილონ უკანონო ბრძანებებს, საქმე არანორმალური არაფერი არ არის. მან თქვა ის, რაც ნიურნბერგის პროცესიდან არის ცნობილი, რომ დანაშაულებრივი ბრძანება არ უნდა შეასრულოს. არა საერთოდ ბრძანებები არ უნდა შეასრულოს, არამედ დანაშაულებრივი. დანაშაულებრივი ბრძანების თოლფასი ნამდვილად არის, როდესაც საჯარო დაწესებულებებში თანამდებობის პირებს, მოხელეებს, ადამიანებს ნორმალური მუშაობის საშუალებას არ აძლევენ და პოლიციას კი ბრძანება აქვს მიცემული არ ჩაერიოთ. ჩვენ კოჰაბიტაციას ძალიან სერიოზულად ვიღებთ, ეს არ არის უბრალო სიტყვა, კარგად უნდა გვესმოდეს. კოჰაბიტაცია ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს სტაბილური თანაარსებობა და ამ ქვეყანაში იყოს სამოქალაქო მშვიდობა და სიმშვიდე. ამიტომ ჩვენ ეს პასუხისმგებლობა კარგად გვესმის და კარგი იქნება თუ დღევანდელი ხელისუფლებაც უფრო კარგად გაიაზრებს, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყანაში პოლიტიკური მშვიდობის და სიმშვიდის შენარჩუნება. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის კანდიდატებთან გასაუბრება ბორდმა დაასრულა. შერჩეულმა 5 კანდიდატმა საბჭოს თავისი პრიორიტეტები გააცნო და დასმულ შეკითხვებს უპასუხა. რა ხედვა გააჩნია თითოეულ მათგანს და რატომ ფიქრობენ მედია ექსპერტები, რომ ახალი გენერალური დირექტორი არსებით ცვლილებას ვერ განახორციელებს? ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში. ორგანიზაციის მენეჯმენტი, მისი განვითარება, ხარისხის მომატება, სტრუქტურების შექმნა ჩემთვის პრიორიტეტული იყო და ამიტომ ამ კითხვებზე პასუხი გავეცი. რა თქმა უნდა, იყო შეკითხვები, რომელსაც მე კომპეტენტური არ ვიყავი, ეს საფინანსო ნაწილი იყო, ასევე ის ტექნიკური ნაწილი, რომელსაც სტუდია აპირებს განახორციელოს მომავალში. კარგი იქნებოდა, რომ ეს კონკურსი გამოცხადებულიყო ახალი რეალობის გათვალისწინებით. ძალიან ბევრ ადამიანს მივიჩნევ, რომ ღირსეულად წარუძღვებოდა კარგ საზოგადოებრივ მაუწყებელს და გააკეთებდა კარგ. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი არის დაცილებული საზოგადოებას და პირველი რიგის ამოცანაა კრიზისიდან გამოსვლა, რომელსაც ამ წუთას ბორდით აღიარებს. ჩემი მიზანი, როდესაც მე შევდგი ფეხი, იყო ის, რომ რეალური ბრძოლა დაწყებულიყო ამ პოზიციისთვის, იმიტომ რომ ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი პოზიცია საზოგადოებისთვის. წარმოუდგენელია ის, ან წინასწარ გადაწყვიტოს ბორდმა, ვის უნდა მიანიჭოს, ერთმა ადამიანმა, 20-მა, ან თუნდაც 100-მა გადაწყვიტოს, რომ აი ამას ეკუთვნის. რამდენიმე სერიოზული ნაბიჯის გადადგმა რასაკვირველია შეუძლია ახალ დირექტორს, მაგრამ რა კიღადა, ეს ნაბიჯები დარწმუნებული იქნება პოზიტიური, მაგრამ თვისებრივ ცვლილებაზე საზოგადოებრივ მაუწყებელში არ უნდა ვიფიქროთ და არ უნდა ველოდეთ ასეთ თვისებრივ ცვლილებას, არ უნდა ველოდეთ, რაც მთავარია საზოგადოების მხრიდან ტელევიზიის მიმართ ნდობის რადიკალურ გაზრდას. საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი კახა კალაძე ვეტერან ენერგეტიკოსებს შეხვდა და მათგან 11 იუბილესთან დაკავშირებით საჩუქრები გადასცა. სამინისტრო მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობას მომავალშიც გეგმავს. 11 ვეტერან ენერგეტიკოს კონდა დაბადების დღე, იუბილე და მე როგორც ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ამ ადამიანებს მიულოცე. ეს ადამიანები გახლავთ ის ადამიანები, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკის განვითარებაში. ძალიან ბევრი ძლიერი სპეციალისტი აღუზარდეს ქვეყანას და მე დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ძალიან ბევრ ახალგაზრდას ძლიერ სპეციალისტს გაუზდიან ჩვენ ქვეყანას. ჩვენთვის ეს ძალიან დიდი ამბავია, რომ დღეს თვითონ ბატონი კახი ესწრება ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჩუქარი ენერგეტიკოსებისათვის.
შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს თანამშრომლობა თბილისში ნარკოტიკების რეალიზატორთა ჯგუფი დააკავა. გამოძიებით გინდება, რომ ჯგუფის წევრები თბილისის სხვადასხვა გასართობ ცენტრებში ნარკოტიკული საშუალება LSD-ს რეალიზაციას ახდენდნენ. პირადი ჩხეკის ასმად აღნიშნული ნარკოტიკული საშუალების საკმაოდ დიდი რაოდენობა აღმოაჩნდათ. ატარებული ოპერატიულ სამზებრო ღონისძიებების შედეგად დაკავებული იქნენ ქალაქ თბილისში მოქმედი ნარკორეალიზატორთა ჯგუფი, რომლებიც თბილისის სხვადასხვა გასართობ ცენტრში ახორციელებდნენ ნარკოტიკული საშუალება LSD-ს რეალიზაციას. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ გვიმრიანში სტიქით დაწარალებული მოსახლეობა დახმარებას ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვს. მოსახლეობა ივლისსა და აგვისტოს თვეში სტიქიამ კერძოდ ქარიშხალმა და წყალდიდობამ დააზარალა. ადგილობრივების თქმით მუნიციპალიტეტის გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა არც ერთ მათგანს კომპენსაცია არ მიუღია. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ლაგოდეხიდან. სტიქიის შედეგად დაზარალებული გვიმრიანის მოსახლეობა დახმარებას ამ დრომდე ელის. ივლისსა და აგვისტოში ისინი ქარიშხალმა და წყალდიდობამ მნიშვნელოვნად დააზარალა და სასოფლო-სამეურნეო ნარგავები 100%-ით გაუნადგურა. 19-ში მოსულმა სტიქიამ წყალდიდობამ ქარიშხალმა დაგვიზიანა სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. სოფლის თემის საკრებულოში ასეთი პასუხი გაგვცეს, რომ ჩვენ არა ვართ სეტყვით დაზარალებულები, ამიტომ არ გვეკუთვნის დახმარება. დაზარალებულები ვართ და იმათ თვალში არ ჩანს ეს ზარალი, ეს წყალდიდობა და ეს ქარიშხალი აუცილებელი იყო სეტყვა. ამდენი ნაცესობა ხალხს გაუფუჭდა და არაფერი მიუღია. გვიმრიანელები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ, ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. პირველი სართულები მთლიანად დაფარული იყო წყლებით და ისა ჩვენთან აქ არავინ არ შემოსულა კომისია, რომ ან სახლები შეემოწმებინა, ან თვითონ ნათესები შეემოწმებინა. არავინ არ მოსულა და არავის არ შეუმოწმებიათ. 26-ის შემდეგ ჩვენ პასუხი არ მიგვიღია, ავედით ხელმეორედ, მესამედ უკვე და პასუხი იყო თუ რა იყო ნორმალური, მაინც ნორმალური პასუხი არ გაგვცეს იქა. ეხლა ცაი შემოვიდნენ და შეამოწმდნენ. ნახევარი კედელი უკან ჩამოშლილი არის. სოფლის რწმუნებულის გელა კობახიძის განცხადებით დაზარალებული მოსახლეობის ხელახალი აღწერა იგეგმება შესაბამისი დახმარებაც სავარაუდოდ ამის შემდეგ დაიწყება. მე ვეთანხმები გვიმრიანელის ყველას ის გაზაფხულის წყალდიდობისა და აგვისტოს თვეში მოსული ქარიშხლის შედეგად ისინი დაზიანდნენ. ჩემი კომისიით მე თვითონ ჩავდივარ გვიმრიანში ამ ზარალის ანაზღაურების აღსაწერად. რაც ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენ სამუშაო შევასრულებთ. დანარჩენი იქნება დამოკიდებული მთავრობაზე. დაწერეს პოლიტიკური განცხადება, ეხლა ორი კვირის წინიდან გადავაგზავნებთ ზემდგომში, რომ იქნება მამას მოკლეს რეაგირება. ჩვენ ვიშვალგომლებთ და ეხლაც რო იყო ორი კვირის წინ დაიწყო ახლიდან გადამოწმება ამ სტიქი დაზარალებულები და შეიქმნა ახალი კომისიები და მიდის ინტენსიურად მუშაობა ამაზე, შევედით წინადადებით, რომ იქნებ გვიმრიანის სოფლის მოაყოლოთ. ნახოთ რა იქნება. უყურადღებობის შემთხვევაში მოსახლეობა სარჩელი შეტანას პროკურატურაში გეგმავს. საპროტესტო აქცია ლანჩხუთშიც გრძელდება. აქციის მონაწილეები გურიის გუბერნატორისა და პრეზიდენტის გადადგომას მოითხოვენ. ისინი უნდობლობას უცხადებენ ლანჩხუთის გამგებლის შესარჩევ კომისიას მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში აქციის მონაწილეები ფართომასშტაბიანი აქციებით იმუქრებიან. ადგილობრივი ხელისუფლება აღნიშნულ ფაქტზე კომენტარს არ აკეთებს. ჩვენ ვაპროტესტებთ და ბოლომდე მოვითხოვთ იმას, რომ გადადგეს უნდა აუცილებლად ჩიტიძე გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი. პრობლემა არის გამგეობის არჩევებსაც დაკავშირებით. იქ ისეთი კომისია არის, მანდა ჩვენთვის მიუღებელია. ფოჩი პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით აქცია გაიმართა. არასამთავრობო ორგანიზაცია ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისთვის აქციებს მთელი საქართველოს მასშტაბით მართავს. დღეს ისინი ფოთის ცენტრალურ მოედანზე შეიკრიბნენ. მოგვიანებით აქციის მონაწილეებს საზოგადოებრივი გაერთიანება ფოთელების ხმად შეუერთდა. ორგანიზატორების განცხადებით აქციები თბილისში 2013 წლის 4 იანვარს პრეზიდენტის სასახლესთან დასრულდება. მიუხედავად იმისა, რომ აშკარაა, რომ სააკაშვილი ებრძვის უკვე საქართველოს, ყველა მისი გამოსვლა ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით არის საქართველოს წინააღმდეგ მიმართული, ქვეყნის შიგნით დაპირისპირებაზე ორიენტირებული და ქვეყნის გარეთ ქვეყნის დამცირებაზე ორიენტირებული. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისათვის და გაერთიანების მემორანდუმში წარმოდგენილი 30-ზე მეტი ორგანიზაციის სახელით, რომელიც ეყრდნობა უკვე 9 მილიონზე მეტი ხელმომწერის ნებას, ჩვენ ვაცხადებთ და საქართველოს მასშტაბით მართავთ აქციებს საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით. მოთხოვნა ეს არის პრეზიდენტის გადადგომა, ვინაიდან საკონსტიტუციო თავდება პრეზიდენტს და ჩვენ საზოგადოებრივი მოძრაობა ეს და ვაპირებთ ამ ორგანიზებას ხელმოწერების შეგროვებას.
საჩხერის რაიონის სოფელ კორბოულის მოსახლეობა ყაჩაღობის ბრალდებით გასამართლებული ახალგაზრდების საქმის ხელახალ გამოძიებას ითხოვს. დაპატიმრებულთა ოჯახის წევრებმა და ადვოკატმა მთავარ პროკურატურას შესაბამისი წერილით უკვე მიმართეს. პატიმართა მშობლები და მეზობლები ამტკიცებენ, რომ გორის რაიონის გამომძიებელმა და პროკურორმა ბრალდებულთა საქმე პირადი ინტერესების გამო ხელოვნურად დაამძიმა. კონფლიქტის სტუმრად ახალგაზრდების შორის გორში 2 წლის წინ მოხდა. სასამართლომ ამ ფაქტთან დაკავშირებით 4-7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ილდანში იძიდა ჩემი შვილი 2 წელი. 3 თვეა რაც გადმოვიყვანეთ ქსნის საავადმყოფოში. ტუბზონაზე არის ახლა. ცუდად არის, რა ვიცი, მე იმას კი არ ვთხოვ, რომ გინათ თუ არა გამოუშვით. განიხილონ ამ ბავშვების საქმე. საქმეში ჩაიხედონ, თუ ეს ბიჭები ნამდვილად დამნაშავეები არიან, დაარჩონ 7 წელი. კი ბატონო. თავარ პროკურატურას 2012 წლის 10 ნოემბერს მიმართეთ, რომ თავიდან იქნა შესწავლილი აღნიშნული საქმე. ჩატარდეს სრულყოფილი ობიექტური მიუკერძოებული გამოძიება და მიღებული იქნა საქმეზე ობიექტური გადაწყვეტილება. სოფელ ჯოჭოში გათხრების შედეგად აღმოჩენილი 21 სასულიერო პირის ნეშტი სოფლის სასაფლაოზე გადაასვენეს. ნეშტის პატივგებას სასულიერო პირები, ადგილობრივი მოსახლეობა და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სოფელ ჯოჭოში ნაეკლესიარის სამარხში გათხრები 1 თვეა მიმდინარეობს, რის შედეგადაც სამარხში აღმოჩნდა მე-13 საუკუნის მოღვაწის გრიგოლ ჭანისის ნეშტი, რომელიც სოფლის მღვდელი იყო. როგორც მეცნიერები აცხადებენ, ეკლესია მე-12 საუკუნით თარიღდება. ერთ-ერთი თქმულების თანახმად ის დავით აღმაშენებელმაც მოილოცა. მოვალეოცა ვართ, რომ ჩვენ წინაპრებს ღირსეული პატივი მივაგოთ და ისინი ესე ვთქვათ სიმბოლურად ერთად დავგზავნოთ, როგორც ერთ სასვენიანში იყოს გასვენებული და ფაქტიურად ეს მადლი ამ კუთხეს აქამდე ფარავდა, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს მადლი ამ კუთხეს ისევ დარჩეს, აქ, იმიტომ რომ მათი ლოცვა და მათი ფარულობა ჩვენი კუთხისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელი არის. ეკლესია საკმაოდ მოზრდილი შენობაა. კონდა მინაშენი, ანუ სასულიერო პირთა სამარხი, გათხრების შედეგად აღმოჩნდა 21 სასულიერო პირის სამარხი. ახლა კი კულტურის ამბების საკათედრო ტაძართან არსებულ ახალგაზრდულ ცენტრში ცერებრალური დამბრით და ეპილეფსიით დაავადებული ბავშვებისადმი მიზღმელი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე ნაჩვენები იყო მოკლემეტრაჟიანი ფილმი ეპილეფსიით დაავადებულ ბავშვზე. ახალგაზრდა პოეტებმა საღამოზე საკუთარი ლექსები წაიკითხეს. ღონისძიების ბოლოს ბავშვები ფულადი პრიზებით დააჯილდოვეს. ყურადღება ძალიან მცირე ამ ბავშვების მიმართ არა და ჭირდებათ, იმიტომ რომ მედიკამენტების არის მორალური, არის ფინანსური ძალიან დიდი პრობლემა. დღევანდელი დღის მიზეზი და მიზანი ჩვენი შეკრების არის პირველ რიგში ინტეგრაცია ჩვენი პატარების დასწრული ადამიანების საზოგადოებასთან. სიყვარული და გვერდჩიდგომა ერთმანეთის უნდა გქონდეს ჩვენ. შარდენის ქუჩაზე საქველმოქმედო აქცია კონცერტი გაიმართა. ღონისძიებიდან შემოსული თანხა კახეთის 3 ბავშვთა სახლს გადაეცემა. აქცია საინიციატივო ჯგუფ შარდენის მიერ იყო ორგანიზებული. აქციის ფარგლებში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობდა. ღონისძიებაში მონაწილეობა ახალგაზრდა მუსიკოსებმა მიიღეს. საქველმოქმედო აქცია კონცერტი მე-11-ში ჩატარდა და ის ყოველწლიურად იმართება. დღეს კეთდება ჩვენთან ასეთი ლამაზი გამოფენებიდან დაწყებული ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, ანუ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული კახეთის ბავშვთა სახლების დასახმარებლად. წეს კახეთში ვეხმარებით ბავშვთა სახლს, მანამდე შაშანე მქონდა ბედიანის ბავშვთა სახლს, გავეხმარეთ საკმაოდ ლამაზი ის გავაკეთეთ, ისიც შარდენზე იყო. შევარსული სიმღერა ჯგუფ ესპერასთან ერთად, დღევანდელი შემოწირული თანხა გადაეცემა უპატრონო ბავშვებს, ბავშვთა სახლს, ბავშვთა სახლს თელავის მოსახლეობისას. ეს იყო ახალი 6-ე მე მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.